მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე უნდა გადავიღო Clash Royale, როგორც ყოველთვის. Ну, დღეს ვაკეთებთ Epic Challenge. როგორც ხედავთ, სულ ყველა ქარდი არის Epic-ი და შეუტევ friend-ში, იმიტომ რომ მომემატოს level-ები, აზრი არა აქვს live-ში რომ შეუტიო, იმიტომ რომ არ მაქვს კაი level-ები, ასე რომ გადავწყვიტე შეუტიო friend-ში და მექნება ჩვეულებრივი კაი level-ები Epic-ებზე და ვნახოთ როგორი challenge-ი გამოვა. თუ მოგეწონებათ, დაალაიქეთ, ავიყვანოთ 500 like-ზე აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ჩვენ შეგვიძლია. ხო, მადლობას გიხდით 2000 subscribe ვისთვის 2000 კი არა უკვე 2500-ნი ვარ, ძალიან მაგარია, მიხარია რომ ასე გვერდში მიდგახართ და მეხმარებით რომ განვავითარო არხი. ნუ აქ ჩვენი პრინცი მიდის და იმედია მოვარტყა კი executioners და აკლოს ცეცხლე და ვნახოთ ეხა რა სიზავს. executioner-მა მოკლა მინიონები და ასევე საკმაოდ ბევრი დააკლო აის ვიზარდს, რომელიც თითქმის მკვდარია, აზრიც აღარ აქვს მის მოსლას. ანუ აქეთ მოდის ბანდიტი, არა სკელეტონ არმია შეაჩერებს, ასევე გამოუშვა მაინერი, ხო მაინერი გამოუშვა და ვერაფერი ვერ გავიკეთა. ანუ აქ დრაგონი მიდის და ვნახოთ იმედია ავიღებთ ცალთოუერს, მაგრამ აღარ გვიტევს, წარმატება გვისურვა, მაგრამ აღარ გვიტევს და რაშია საქმე, რაშია, აღარ გვიტევს. Мабразе, მეგობარო, мабразе. Ану ასე არ გვინდა, ასე არ გვაწყობს, რა თქმა უნდა, თუ იგი არ შეგვიტევს ეს ხო ჩელენჯი არ გამოვა, აღარ უტევთ, გავჩერდეთ, დავაცადოთ, მეგობარო, მალე. უკვე ვბრაზდები, უკვე ვბრაზდები. აგერ დაიწყო კიდე კაი გამოუშვა და გამახარა ამით მე, იმიტომ რომ არ შეჩერებულა შეტევა. შვენიერია, გავაგზავნოთ შეტევა, მოდის უკან დრაგონი, ინფერნო და ასევე ლავა მოდის წინ. Ну ახა ვიჩი დაუშვათ და ისაა ძნელი რომ აქ ინფერნო არ ყავს, იმიტომ რომ სულ ყავდა ეპიკები და ასე რომ ძნელი მაგიტომაა, იმიტომ რომ ჩემდექს ვერ ვიყენებ, მე რასაც ვიყენებ კარგად მას ვერ გამოიყენებ ჩემთან და აგერ აგვიღო, აი რა დავსვა უბრალოდ, აზრიც აღარა აქ და აქ მეხი არის საჭირო, სხვა არაფრის დასმა არ შემიძლია და აგვიღო, საკმაოდ კარგად აგვიღო ცალი თოუერი, მშვენიერია, კარგად შეგვიტია. აი როგორც ხედავთ, ეხა გამოჩნდა ბეიბი დრაგონი, მაგრამ არ ყავდა რომ დაგესვა, ასე რომ ჩაფლავდა ერთი შეტევა, ანუ ცალი თოუერი აგვიღო და საკმაოდ დააკლო ჩვენს კინგ თოუერზე და რა თქმა უნდა იგი გადაიტანს თავარ შეტევას კინგ თოუერზე და აგერ ასეც არის გამოუშვა ლავა ჰაუნდი და მოდის კინგ თოუერისკენ. Ну არ უნდა ავაღებინოთ, აქ დაგვსვათ executioner-ი, baby dragon-ი, რა თქმა უნდა, და იმედია შეაჩერებს lava hounds და inferno dragons. Dragons, dragons, რა აზრი აქვს? რა რაფერი მნიშვნელობა არ აქვს ამას? Ну აქ შევაჩერეთ საკმაოდ კარგად და აქეთ მოდის მინიონები, სკელეტონები დაუსვათ იმედია გაფანტავენ მას და რა ვქნათ ახლა, აი გვარცი დაუსვათ, აი ჰაერში არ მყავს შესატევი წესიერი, რომ ჩამოვაგდო, იმიტომ რომ ძირითადად იგი მიტევს ჰაერიდან, ეირიდან და აი როგორც ხედავთ ისევ გამოუშვა ლავა, მაგრამ აქ წესიც უნდა ავიღოთ, სამზე ევითომ ავიღებთ, ჩვენ მოასწრებთ. ვეცადოთ, მაინც ვეცადოთ, აქ მეხი დაუგდოთ და ვნახოთ იმედია მოახერხებთ სამზე აღებას, 1000-ზე ჩამოგიყვანათ თითქოს იმანაც. და ნახოთ რას ვიზავთ. საკმაოდ კაი შეტევები კეთდება და იმედია არ მოგიგებს, არ მოგიგებს და კაი შეტევა გამოგვია საბოლოოდ. Ну, ინფერნო დრეგონი რაღაცებს ცდილობს, მაგრამ არაფერი არ გამოუვა. მოკლავს ჩვენი executioner-ი და ვიჩი აქ ისევ გამოუშვა ლავა ჰაუნდი და საბედნიეროდ წავიდა ჩვენს მარჯვენა ტაუერზე, რაც კარგია ჩვენთვის, რა თქმა უნდა, აქ ბაულერია საჭირო. საკმაოდ კაი ქარდია ეს ბაულერი, იმიტომ რომ, რა ვიცი, კარგად გამოიყენება და ნახოთ იმედია ეხა გვაქვს საშუალება რომ ავიღოთ სამზე, იმიტომ რომ აქეთ ყავს უკვე სამი ქარდი. და ოი, დრაგონი საწავიდა. საწავიდა დრაგონი. Ну, араушავს, იმედია ავიღებთ 3-ზე. დაუგდოთ აქ მეხი და კი ბატონო მგონებს ავიღეთ. კი, აღებულია 3-ზე. ძალიან კარგი შეტევები გამოგივიდა. კაი ჩელენჯი იყო. ვეცდები გადავიღო ასევე კომონების ჩელენჯი, თუ მოგეწონებათ, თუ ავა ეს ვიდეო 500 ლაიქზე თუ აცდება, გადავიღებ კომონ ჩელენჯსაც და მოდით ვიდეო რომ არ გამოვიდეს, გავაკეთოთ მეორე ჩვენი შეტევა, ჩვენი დეკი ჩავსვათ და ისეთი შეტევა გავაკეთოთ. ყოველთვის აკეთებ ამ შეტევას. და შეუტიოთ, მოდით მეგობრებო, ჩვენი დეკით, იმედია ესეც კაი შეტევა გამოვა და გამოვა ვაფშე მაგარი შეტევები. Ну, ჰოლკირიეთი დავიწყოთ, როგორც ხშირად ვიწყებთ ხოლმე, ასე ხდება. და ვნახოთ რას ვიზავთ, უკან უნდა მივადევნოთ, რა თქმა უნდა, რომელიმე ქარდი ჯერ შეისოს ცოტათი კოლექტორი და სوارაც ჩვენთვის კაია, იმიტომ რომ აღარა აქვს ბევრი ელექსირი. მას მოდით ელიტ ბარბარიანები მივადევნოთ, ცოტა მივიდეს წინ. და ვნახოთ რას ვიზავთ. ასეც არის, მივადევნოთ და იმ წესით უნდა ავიღოთ. თაუერი თუ არაფერი არ დაგვისვოს სხვა წესიერი, რეინჯი აქვს საჭირო და ძალიან კარგი მშვენიერია, საკმაოდ დავაკელით, ასეც არის და უნდა ავიღოთ წესით. რა კაი შეტევა გამოვიდა.
ავიღეთ, ვალკირია დაარტყავს. ასეც არის, ავიღეთ ჩვენი ერია. ძალიან მაგარი შეტევა გამოგდის ჯერჯერობით, თავიდან დაუწყეთ და ძალიან მაგრა შეუტიეთ. ეხა დაველოდოთ ელექსირს, ასეც არის, შეივსო და დავიწყოთ. მოდი თაქ ელექტროვიზარდი დავსვათ, მაგრამ ვერ მოასწარი მარჯვენა მხარეს რომ დამესვა, იმიტომ რომ გამოუშვა ელიტ ვარიანები და ფაიერბოლი დროზე. დროზე ფაიერბოლი, ასეც არის და მოიგერიეთ. ბეიბი დრაგონი ბევრს ვეღარაფერს ვეღარ დააკლებს ჩვენს towers, saltowers, აქ აი სპირითია საჭირო. იმედია შეაჩერებს მას, მაგრამ აქ ზაპიც დაგჭირდება. ზაპიც, მაგრამ მაინც დაარტყა, დაარტყა მაინც. ცუდია. ნუ არა, უშავს გავაგრძელოთ შეტევა. შეივსოს ელექსირი, რა თქმა უნდა, გამოუშვა ვიზარდი. და მოდით დავსვათ ინფერნო, ვითომ დავსვათ. კი, ინფერნო დავსვათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოდის წინ ჯაიანტ სკელეტონი და აქ ვალკირია საჭირო. ვალკირიე, არა, აქ ამას მნიშვნელობა არ უძახი. იმ ვალკირიე საკლაიფოდ გამოითქმის და ვალკირიე მინდა რომ დაუძახო. ასე რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს და კომენტარებს ნუ დამიწერთ, შემოკეთილო ხალხო. ანუ აქ გავაგრძელოთ შეტევა და შეივსოს ელექსირი, დავაცადოთ. მოდის ელიტ ვარიანები, რომელსაც ყავს, რომელიც ყავს 12 ლეველზე, ასევე მე 12-ზე ყავს, დაუსვათ ჩვენები და აი სპირითი, რა თქმა უნდა, რომ შეაჩეროს იგი. და აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო, რა თქმა უნდა, იმედია შეაჩერებს. კი, ასეც არის და გამოუშვა აქვე ამას, რა ქვია, ხო, სკელეტონი. სკელეტონი კი არა, პეკა ბოდიშით. აქ ზაპია საჭირო და არ დაარტყოს. იმედია დაარტყა, მაინც დაარტყა და გიღო თითქმის სალითოვერი. სამწუხაროდ 408-ს დაგვიტოვა. ნუ არა, უშავს, ვეცადოთ შეუტიოთ აქ რეინჯი და უგდოთ და გამოუშვა ჯაიანთი, რაც ცუდია ჩვენთვის. იმედია მალევე მოახერხებთ მოკლას ჯაიანთის და არა აქ მნიშვნელობა, არა აქ მნიშვნელობა, სამწუხაროდ ვერ მივიდნენ თოუერამდე. მაგრამ მოდით ვეცადოთ რომ არ ავაღებინოთ ჩვენი ცალი თოუერი და ამ ანგარიშით დავამთავრებინოთ, იმიტომ რომ გაწყობს ეს ანგარიში, იმიტომ რომ ესეც კარგია. ნუ აქ მოდიან სკელეტონები, მაგრამ აქ ვალკირია და აზრი არ ქონდა, აი ვერც მოტვინა უბრალოდ რა აზრი ქონდა სკელეტონების დასმას, როცა იქივე იყო ვალკირიე. ვალკირიე და აქ ელექტრო ვიზარდიც დავსვათ და ეგ არის, მოგებულია თამაში. ჩვენიერია, კაი შეტევები გამოგივიდა ძალიან. იმედია მოგეწონათ ეხალისეთ ამ ვიდეოთი, პატარა ვიდეოც არ ამგონია გამოსულიყო ძალიან. დაალაიქოთ ვიდეო და აკომენტარეთ, რა ვიცი, შემოთავაზეთ თქვენი იდეები. სულ ესე მინდოდა დღეს შემომეთავაზებინა თქვენთვის და აბა თქვენიცით.